მოგესალმებით, მე ნინია კოპოვი ვარ. მე კი თამარცი კლავი. ტელეკომპანია ბორჯომის ცენტრშია გადაცემა ახალგაზრდული ვიკენდი. დღეს გადაცემაზე ასევე მუშაობენ ჩვენივე თანატოლები. შეგახსენებთ, რომ ახალგაზრდული ვიკენდის გენერალური სპონსორია კომპანია IDS ბორჯომის საქართველო, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით მას. ჩვენ ყოველკურად გაგაცნობ საინტერესო ადამიანებს. ამიტომ დღესაც არ ვარღვევ ჩვენ ტრადიციას და გადაცემაში მოვიწვით საქართველოს 2016 წლის ჩემპიონები კიკბოქსინგში. ლიკა ნოზაძემ და თეო ნათვალმა ბორჯომის სახელით იასპარეზეს და გამარჯვებაც მოიპოვეთ. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ გადაცემაში და გილოცავთ ამ წარმატებას. თეონა, მინდა კითხო, რამდენად მნიშვნელოვანია ეს გამარჯვება შენთვის? ეს გამარჯვება ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, და მომავალში კიდევ ველოდები სხვა გამარჯვებებს. გაგიჭირდათ თუ არა გამარჯვება? გამიჭირდა, ძლიერი მეტოქე შემხვდა, მაგრამ არ დავნებდი და მაინც გავიმარჯვე. მოელოდით თუ არა გამარჯვებას? კი, მოელოდი. რატომ გადაწყვიტე მაინც და მაინც ამ სპორტს დაუფლებოდი? ძალიან მომწონდა ეს სპორტი და 14 წლის ვიყავი, რო დავიწყე ვარჯი. თეორა, შენი პირველი გამარჯვება, პირველი მედალი იქნებ გაიხსენო ეს დღე და მოგვიყვე ამის შესახებ? უსტად 23 თებერვალი იყო. პირველად რო გავედი შეჯიბრზე, საერთოდ არ ნერვიულობდი და დარწმუნებული ვიყავი ჩემ თავში, რომ გავიმარჯვებდი და გავიმარჯვე. ლიკა, შენი წარმატებებიდან რომელს გამოარჩევდი? საქართველოს ჩემპიონატზე პირველი ადგილის აღებას. გოგი აკოპოვი? არ არის, ნამდვილად არის მკაცრი. ცოტა მკაცრი არის, მაგრამ არც ძალიან. რაში გამოიხატება ეს მკაცრი? ალბათ რაიმე ილეთის გაკეთების დროს, როდესაც ვერ უნდა დრო აუხსნას. თუ დაუშჯიათ მოსწავლეები? ზოგიერთი კი. ვარჯიშის დროს გაცინება არ შეიძლება, რაღაც ილეთს რომ აკეთებ და მაგის გამო დასჯილა ბევრი. ახლა ნახოთ სიუჟეტი, სადაც თქვენი მწვრთნელი გოგი აკოფოვი თქვენზე მოგუყვება. მან თქვენს მიღწევებსა და წარმატებებზე ჩვენს კოლეგებს, ინა ბაბაევსა და ნათია ტუხუშს ბევრი ესაუბრა. მოდით ერთად ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით, ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომის სასპორტო სკოლასთან, სადაც თეო დვალი და ლიკა ნოზაძე პირველ ნაბიჯებს გავდნენ წარმატებისაკენ. შეგახსენებთ, რომ ისინი 2016 წლის საქართველოს ჩემპიონები გახდნენ კიკბოქსინგში. ჩვენ ახლა მათი მწვრთნელი ბატონი გოგა აკოფოვი გველოდება. წავიდეთ. ბორჯომში კიკბოქსინგის ჯგუფი დაახლოებით 20 წლის წინ ჩამოყალიბდა. 2016 წლის საქართველოს ჩემპიონები ბიჭებთან ერთად ვარჯიშობენ. ლიკა 10 წლის იყო, როდესაც პირველად სპორტით დაინტერესდა. თეონ კი ვარჯიში 14 წლიდან დაიწყო. თავიდან როგორ ართმევდნენ გოგოები თავ სპორტს? კარგად, ამ ყოველ შემთხვევაში არ გაჭირვებიათ, ჩვენს ხელს უწყობდით, რა თქმა უნდა, შესაბამისად ესეთ ვარჯიშებს ვაძლევდით, რომლებსაც ისინი შეძლებდნენ, შეესრულებდნენ. შემდგომ უკვე ჩვეულებრივ აყვანთ ჯგუფს, ბიჭებს, ესე რომ პრობლემა არ ქონია. კვირაში 4 დღე ვარჯიშობენ. ყოველდღიურად 2 საათის განმავლობაში შეჯიბრებებისთვის ინტენსიურად ემზადებიან. კიკბოქსინგის ჯგუფში სულ 21 მოსწავლეა. აქედან 2 გოგონა, ლიკა და თეონაა. უწევს თუ არა უპირატესობას გოგონების გუნდი ბიჭებისას? უპირატესობა უბრალოდ საშუალებას ვაძლევთ, რომ გოგონებს ცოტა მეტი ყურადღება მივაქციოთ, ცოტა მეტად შეუწყოთ ხელი, რომ ისინი უკეთ განვითარდნენ და ბიჭებიც, რა თქმა უნდა, დიდ ყურადღებას უთმობენ მათ და ეხმარებიან იმ წარმატებების მიღწევაში, რასაც გოგონები აღწევენ. მიუხედავად იმისა, რომ თეონა და ლიკა დამწყები სპორტსმენები არიან, მათი პირველივე ნაბიჯები კიკბოქსინგში უკვე წარმატებულია. სამომავლოდ დაგეგმილია როგორც რესპუბლიკური, ასევე საერთაშორისო ტურნირები, სადაც მონაწილეობის მიღებას გოგონები აპირებენ. შეჯიბრებებში ისინი ბორჯომის სახელით იასპარეზებენ.
კატეგორიის თვიდან გეწება შეჯიბრებები. ნახოთ რას გიჩვენებენ ჩვენი გოგონები. მე მგონი კარგ ფორმაში შედიან უკვე ნელ-ნელა და იმედია რომ წარმატებას მიაღწევენ. სულესი ყო ჩვენ მარეს პოტენტმა ძალიან საინტერესოდ ილაპარაკა. იმედი მაქვს ჩვენი სიუჟეტი მოგეწონება. ბრუნდებით ეთერში, თქვენ უყვართ გადაცემას ახალგაზრდული ვიკენდი. დღეს ჩვენი სტუმრები არიან 2016 წლის საქართველოს ჩემპიონები კიკბოქსინგში. თეონა, სპორტში ძირითადად უფრო ბიჭებს ვხედავთ, ასევე გოგოების დეფიციტია ძალიან ბევრ სახეობაში. ხალხის აზრიც ასეთია, რომ გოგო საქმე სპორტი არ არის. შენია და შეიძლება იყოს გოგო ისეთივე წარმატებული, როგორც არის ბიჭი? არ ვეთანხმები ხალხის აზრს, რადგან დანამდვილებით შეიძლება იყოს წარმატებული გოგოებიც ბევრ სპორტის სახეობაში, ისევე როგორც ბიჭები. რადგან საზოგადოების დამოკიდებულების თემას შევეხეთ, მოდი გვითხარით, როგორია საზოგადოების მხრიდან თქვენს მიმართ დამოკიდებულება? ძალიან თბილი და ყურადღებიანი. ჩემს მიმართაც ძალიან თბილი და ყურადღებიანი. თეონა, თქვაც დრო უკან დაბრუნდა. რას გააკეთებდით? შეიცვლიდით თუ არა კარიერას? არა, არ შევიცვლიდი, უფრო ადრე დავიწყებდი ვარჯიშს, რა თქმა უნდა. ალიკა, რას ურჩევდით იმ გოგონებს, რომლებსაც მოწონ სპორტი, მაგრამ საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპები ამაში ხელს უშლის? ჯობია თავის აზრს დაუჯერონ და შევიდნენ სპორტზე, ვარჯიშონ. სხვის აზრებს ნუ დაუჯერებენ. ივარჯიშონ და გაყვნენ ჯანსაღწევრების წესს. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ჩვენ კიდევ კვლავ წარმატებებს გისურვებთ და იმედია კიდევ ასახელებთ ბორჯებს. ჩვენ ეთერში უკვე რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები ჯგუფ Guardian Brothers-თან ერთად. დაგველოდით, არ გადართოთ. მოემზადეთ, ვიწყებთ. 3 2 1. მოგესალმებით ახალგაზრდული ვიკენდი ახალი სახეებით. ჩვენ ყოველ ყოველკვირეულად გადაცემთ საინტერესო ხაბარებს. მე დღეს პირველად გავა კამერასთან, ცოტა ნერვიულობ, მაგრამ იმედი მაქვს ჩემი დებიუტი წარმატებული იქნება. მე კამერასთან მუშაობ, როგორც სტუდიაში, ასევე გარდა გადაღებებში. ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და გუნდური მუშაობა. ული კურსის გავლის შემდეგ პირველად მომიწია ინტერვიუს აღება. ჟურნალისტობა დიდი პასუხისმგებლობა ყოფილა. ახალგაზრდული ვიკენდი ახალი შემართებით იწყებს მუშაობას. გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახალგაზრდული ვიკენდი. როგორც აღწერთ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გოგი ხუციშვილი და ლექსო ოქრომელიძე. ისინი ჯგუფ Guardian Brothers-ის წევრები არიან. მათი პირველი კლიპი ახლახანს გამოვიდა, რომლის დახვის საშუალებაც გადაცემის ბოლოს გექნება. არც თუ ისე დიდი ხნის წინ ბორჯომში ჩამოყალიბდა სიმპათიური ბიჭების ბენდი. ისინი უკვე ძალიან პოპულარულები არიან. მოგესალმებით ბიჭებო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მოხვდით ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენ, მოგეს
მიესალმები ბორჯომო ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დაგვიანებით ყველას ახალი წელი, წელი ახალი წელი შობა, ვგისროთ ყოველივე საუკეთესო. მადლობა მინდა კიდევ ერთხელ მოგახსენოთ სტუდიაში მოწვევისთვის. ძალიან მოხარულები ვართ. მეც ლექსოც, ლექსო. მოგესალმებით პირველ რიგში, გილოცავთ კიდევ და კიდევ შობას ახალ წელს ცოტა მოგვიანებით. გისურვებთ ყოველივე კარგს და საუკეთესოს. წარმატებებს რაც თავარია. და მოკითხვენ უგისგან, რომელიც სამწუხაროდ დღეს აქ არ არის გარკვეული მისების გამო ვერ მოახერხა ჩამოსვლა. კოკი, როგორც ვიცით, თქვენი პირველივე კლიპი უკვე ძალიან პოპულარულია. მე პირადად ვნახე მაქვს და ძალიან მომწონს. შენ თქო? კი, რა თქმა უნდა. შეგიძლიათ მოგვიყვეთ ამ კლიპის შესახებ? რა თქმა უნდა, ეს კლიპი როგორც ჩვენ მარაუდობთ, როგორც ფიქრობდით, უნდა ჩაგვეწერა ახალი წლისთვის, ანუ უფრო ადრე, გაცილებით ადრე. მაგრამ სამწუხაროდ რას მიზებს გამო ვერ მოხერხდა. მოხარულები ვართ, რომ საბოლოოდ ძველით ახალი წლისთვის მაინც მოახერხეთ ჩვენ მაყურებლისთვის მიგველოცა ამ კლიპით და ამ სიმღერით ახალი წელი. როგორც ეგეთი ძალიან სპონტანურად მოხდა ეს ყველაფერი, დაიწერა სიმღერა, ფლექსომ და მე დავწერეთ სიმღერა, ტექსტი, შემდეგ მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა და აი ძალიან უცებ სულ რამოდენიმე დღეში გადავიღეთ კლიპი, ასე ჩქარა-ჩქარა-ჩქარა, რომ გვინდოდა რომ ახალი წლის დილას, ამ ძველი ახალი წლის დილას ეს ყოფილი მოსწრებულიყო და მადლობა მომეს მოესწრო კიდევაც. გამართლდა თუ არა თქვენი მოლოდინი? მოლოდინები ნამდვილად გამართლდა, გამდინარე იქიდან რომ საკმაოდ ბევრი ადამიანმა ნახა მდინარე მომენტში, ბევრმა მოისმინა და რეალურად ეს თქვენთვის მაყურებლისთვის და მსმენელისთვის იყო ჩაწერილი. ჩვენი მთავარი მოლოდინი იყო ის რომ მიგველოცა ქართველი მსმენელისთვის ჩვენი ახალი სიმღერით ახალი წელი და შობა და რეალურად ასე მოხდა. ამიტომ მადლობა ყველას მოსმენისთვის და ყურებისთვის. ლექსო, ვინ მუშაობდა კლიპზე? მოგვიყვებით ამ კლიპის შესახებ. მოგიყვებით. ჩაწერიდან დავიწყებ, ეს სიმღერა ჩაიწერა ახალციხეში, ხმისჩამწერ სტუდიაში, რომელიც არსებობს უნივერსიტეტის ბაზაზე, სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე და იქ ხელმძღვანელი ამ სტუდიის არის ბატონი არტურ დავლაშერიძე. სწორედ მან ჩაწერა ეს ხმა ჩვენი, როგორც ინსტრუმენტების ასევე ჩვენი და შემდეგ კლიპზე მუშაობდით როგორც ჩვენ, ასევე ჩვენი ოპერატორი მიხეილ გუკასიანი, ანუ თქვენი ოპერატორი და ჩვენი ოპერატორი მიხეილ გუკასიანი. რომაც სხვათა შორის ძალიან ნაყოფიერი მოგვაწოდა. კი, ნაყოფიერი სამუშაო გავწიეთ ყველა მერთეთ. გოგი, ჯგუფში როგორც ვიცით, ხართ სამი წევრი, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ერთ-ერთი ვერ იმყოფება. მოგიყვევით, რა გახდა თქვენი ჯგუფის ჩამოყალიბების მიზეზი და ასევე თქვენი ისტორიაც? ჩვენი ჯგუფის ჩამოყალიბების მიზეზი არის მუსიკის სიყვარული, ამაში ეს გვერდენებს როგორც მე, ისე ლექსოს, ისევე ნუგზარის. ნუგი სამწუხაროდ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ჩვენთან ვერ იმყოფება და ბორჯომში ჩამოსვლა ვერ მოახერხა, ის არის სტუდენტი და თბილისში სწავლობს. რა შეიძლება ჯგუფის ჩამოყალიბებას, ჯგუფში თავიდან, ჯგუფი არ ვიყავით, თავიდან ვიყავით მხოლოდ მე და ჩემი ძმა, რომელიც ჩვენთვის ცდილობდით მთელი ბავშვობიდან მღერით და რაღაც სიმღერების თქვათ გარჩევას, დაკვრას, აწყობას და დაკავერებას, ასე ვთქვათ, ცდილობდით და შემდგომ უკვე ჩვენ შემოგვერთა ლექსო. ძალიან გაგვიმართლა, რომ ერთ სამსახურში დავიწყეთ მე და ლექსო მუშაობა და ბედნიერი, ასე ვთქვათ, ერთ ბედნიერ დღეს შევხვდით ერთმანეთს, დამინახე როგორ უკრავდა ბარში გიტარას, დამაინტერესა, გავისაუბრეთ, მივედით, ვთქვათ, ძალიან ბევრი საერთო ინტერესი აღმოგაჩნდა, შემოგვერთა ლექსო და შემდეგ ძალიან ძალიან დიდი ხნის ფიქრის შემდეგ შევჯერდით ჩვენ სახელზე Guardian Brothers და სახელზე დიდი ხანი ფიქრობდით სხვათა შორის და ბოლოს რო ჩამოყალიბდით, ჰა, Guardian Brothers-ი ვართ თუ არა, ანუ ძმები ვართ თუ არა. ალექს მასტ რაღაც რა მნიშვნელობა აქვს, ვინც ვართ, მაინც ყველა ძმები ვართ, თუ აქნია გამომდინარე, შევჯერდით ამ სახელზე. ლექსა, საჩვენდა თქვენი პირველი დებიუტი და როდის გამოჩნდით პირველ ბორჯომის სცენაზე? ბორჯომის სცენაზე პირველად გამოჩნდით კულტურის სახლის სცენაზე, ანუ კულტურის სახლში ჩვენმა მეგობარმა გიორგი ოგანესიანმა დაკვატიჟა ღონისძიებაზე აფხაზეთის დღეები, ალბათ გეცოდინებათ, და აი სწორედ იქ შედგა ჩვენი დებიუტი და იქ გაგვიცნო ბორჯომელმა მაყურებელმა და მსმენელმა ზოგადად. კოგი, როგორ თავეჭდილება გამოიწვია ხალხში თქვენმა გამოჩენამ? მოელოდით თუ არა ასეთ მცირე დროში ამდენ გულშემატკივარს და ასეთ დიდ წარმატებას? სიმართლე გითხრათ, ჩვენ რეალურად ასას ვაკეთებთ, ჩვენი
ასეთქოთ მსმენელისთვის, ბორჯომელი მსმენელისთვის, ბორჯომელი მოყურებლისთვის და ზოგადად ქართველი მსმენელისთვის, ქართველი მოყურებლისთვის და ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვეხმიანება, გვეუბნება, რომ მართლაც მოსწონთ მათ ჩვენი შემოქმედება და მოგვიწოდებს იმისკენ, რომ ჩვენ გავაგრძელოთ, მართლაც იმედის მომცემია რა, ლექსო. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი მადლობა ყველა მსმენელს, ყველა მოყურებელს იმისთვის, რომ მოსწონთ ჩვენი შემოქმედება და ჩვენ რეალურად მართლაც ესწრებთ, რომ გავაგრძელოთ იგივე ტემპში. ლექსო, ვინ გასწავლეთ სიმღერა და აკრა? პედაგოგთან დადიოდით თუ თქვენ სიტყვის სწავლეთ? მოგახსენებთ, როგორც გოგის, ასევე მე გვაქვს მცირეოდენი მუსიკალური განათლება. ბორჯომის მუსიკალური სკოლა გვაქვს 7 წლედი ორივე დამთავრებული. Ну, მას შემდეგ პატარა პაუზა მქონდა უნივერსიტეტამდე, მე პირადად. უნივერსიტეტში ჩავერთე დაახლოებით მეორე კურსიდან ჩავერთე ღონისძიებებში, სხვადასხვა ღონისძიებებში. თითქმის არც ერთი ღონისძიება იმის მერე არ ჩატარებულა ჩემს გარეშე, ну, ორგანიზატორი თუ არ ვიყავი, მონაწილეობდი აუცილებლად. და იქიდან დავიწყე, ესე რომ ვთქვათ, აქტივობა მუსიკალური თვალსაზრისით. როგორც ასეთი პედაგოგი მას შემდეგ არ მყოლია მუსიკალური სკოლის შემდეგ. Ну, მე უკვე ჩემისით და ჩემი მეგობრო, ჩემ მეგობრებთან ერთად და ჩემისით ვცდილობდი, რომ რაღაც მესწავლა, ვთქვათ. თუნდაც გიტარაზე, თუნდაც ფორტეპიანოზე და სხვადასხვა ინსტრუმენტებზე. მე შეიძლება თუ შეიძლება. მე ძალიან მეხარია ერთი ძალიან მარტივი ფაქტი ის, რომ ძალიან ხშირად მე პირადად ასე გზავნ ხოლმე ლექსო არის ჩემი პედაგოგი, ნუგზარია ჩემი პედაგოგი და ჩვენ რეალურად ერთმანეთს ბევრ ამას ვასწავლით, ერთმანეთს ყოველთვის ხარში ვუდგავართ და თუმცა არის რამოდენიმე ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო, ის პედაგოგები, რომლებიც დროთა განმავლობაში ჩვენს გვერდით არიან, გვასწავლიან, მიგვითითებენ და ასე შემდეგ, იგივე ბატონი არტური, რომელიც მოგვეხმარა ხმის ჩაწერაში და ამ სიმღერის ჩაწერაში, მაგალითად ჩემ შემთხვევაში ეს არის კალბატონი ცირაპავლიაშვილი, რომელიც ძალიან მეხმარება ხოლმე იგივე ვოკალში, კონკრეტული შესწორებების შეტანაში და ასე შემდეგ, ასე რომ დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვეხმარება განვითარებაში. გოგი, ალბათ მოყურებელს ძალიან დაინტერესებს, მე მაინტერესებს, ალბათ ნინის შენც, სად მიგიღეთ მონაწილეობა და რა წარმატებებისთვის მიგიღწევიათ? პირადად მე წინა გადაცემაში თქვი, როდესაც თქვენ თამეყავი, ვარ X ფაქტორელი, პირველი X ფაქტორის სეზონში მაქვს მიღებული მონაწილეობა, ვეყავი ერთ-ერთ ქართულ ჯგუფში, boyband-ში, Forsage. სამწუხაროდ მომიწია ჯგუფიდან წამოსვლა გარკვეული მიზნების და გამო, ვერ ხერხებდი უბრალოდ ხშირად თბილისში ჩასვლას და იმის გამო, რომ აი ესე დისტანციაზე ძალიან ძნელია ივარჯიშო და ძნელია შეინარჩუნო კოლექტივი, სამწუხაროდ მომიწია ჯგუფიდან წამოსვლა. თუმცა ყველაფერი გრძელდება. მუსიკა ისეთი რამეა, ვერ მოეშვები, ის მუსიკა თუ ერთხელ შეგიყვარდა და თვითონ მუსიკა არ მოგეშვება. აქედან გამომდინარე, მართლა გამიმართლა, რომ მყავს ჩემი ძმა, მყავს ლექსო და მყავს ეს კოლექტივი, სადაც ვეცდებით, რომ ძალიან ძალიან ხარისხიანი პროდუქტი შემოგთავაზოთ. ლექსო, იქნებ გითხრათ, თქვენი სამომავლო გეგმები აპირებ თუ არა ბორჯომის ფარგლებს გახსნით, ან კიდევ ახალი კლიპი ჩაწეროთ? კლიპებს რაც შეეხება, ვაპირებთ, რომ არაერთი და არა ორი, არამედ მრავალი კლიპი ჩავწეროთ კიდევ. Ну, самомавло გეგმებში, რა თქმა უნდა, ჯდება ბორჯომის ფარგლებს გარეთ გასვლა. Ну, ჯერჯერობით ბორჯომში ვართ, ორივენი ბორჯომში მუშაობთ და ну, ჯერ აქ გვიწევს მოღვაწეობა. იმედია, მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ გავწეთ ბორჯომის ფარგლებს. Ну, რაღაცები გვაქვს გეგმაში, სამომავლო გეგმაში, ახლო მომავალში განსახორციელებელი. მაგრამ მოდი დავტოვოთ, ესე რომ ვთქვათ,
ჯერჯერობით სიურპრიზად. ვიტყვი, ისე ვერ გაგიშვებთ სტუდიიდან ერთი სიმღერა რომ არ შეასრულოთ. მოდი ჩვენს მაყურებელს და ახალგაზრდულ იქნებ მივთვლათ ერთი სიმღერა. შესრულებისთვის, ასევე არაჩვეულებრივი საუბრისთვის და საინტერესო საუბრისთვის, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ჯგუფი Guardian Brothers-ი. ეს იყო ახალგაზრდული ვიკენდი და გადაცემის გენერალური სპონსორია კომპანია IDS ბორჯომის საქართველო, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით მას. ახლა ჩვენს ეთერში შემოგთავაზებ ჩვენი ბიჭების პირველი კლიპის პრეზენტაციას. ამ სასიამოვნო განწყობით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. მზე ანათებს და მაშინ როცა ფიფქები ცვივა მაშინ როცა ჩვენთან ხარ მაგრამ მონატრება ეშვება ციდან
მაში როცა თეთრი ზღაპარი არასოდეს მთავრდება სიხარული რომელიც არასოდეს არ ქრება ახალი წლის ლამაზ დილას როცა ყველა სისხლს ინახავს ზამთრის ცივი სურნელება ქალაქში ჩუმა დაბრინავს ყველა თავის ბალიში სხვებს სანადელს აჩუქავს ელის გაიღვიძე უკვე დროა მოვიდა ახალი წელი მოდი სუში ჩაგი ხუტებდა She chew my